არსებობს გავრცელებული მოსაზრება, რომ ტკბილი ღვინოები ყოველთვის უხდება დესერტებს. შესაბამისად, ნახევრად ტკბილი ღვინოები კარგად მიდის ზომიერად ტკბილ დესერტებზე. ამ შემთხვევაში ასკანელის ტვიში, ნახევრად ტკბილი ტვიში და ასკანელის ნახევრად ტკბილი ქინძმარაული შესანიშნავად მიდის ზომიერად შესაბამისი სითბოს მქონე დესერტებზე. ამ შემთხვევაში გვაქვს ქართული ჩირის დაფა, რომელზეც თანაბრად წარმატებით უხამდება ორივე ნახევრად ტკბილი ღვინო. ჩვენი აღმოჩენა არის ის, რომ ძირითად კერძებს, როგორც ქართულს, ასევე უცხოურს, მშვენივრად უხამდება როგორც ქინძმარაული, ასევე ტვიში და ქინძმარაულისთვის სპეციალურად შევარჩიეთ მეგრული კუპატი კეცე, რომელსაც თავისი არომატებით და ზომიერი სანელებლებით და სიცხარეთი ქინძმარაულის ტროპიკული არომატები შესანიშნავად უხდება. ასევე არის ტვიში, რომელიც უხდება კერძების და სალათების საკმაოდ დიდ რაოდენობას, დიდ მრავალფეროვნებას, მისი მაღალი მჟავიანობის და ტროპიკული გემოებისა და არომატების გამო.